განხორციელებას. ქერჩი ეს არის მეორე მსოფლიო ომის დროს რა უბედურებებიც მოხდა ამ პლანეტაზე, ერთ-ერთ ყველაზე დიდ ტრაგედიად აღიარებულია ეს ბრძოლები, ქერჩის ბრძოლები, ანუ ყირიმის ნახევარკუნძული. ოქრო ლაშა, შეგიძლია ჩემთან მოხვიდე? ეს გავიტანე, ჭყარა ის რა გაატრე. სურვილი ამ პროექტის გაკეთების ალბათ ბავშვობიდან მქონდა ქვეცნობიერში, იქიდან გამომდინარე, რომ ეგ ისტორია შეეხო ჩემს ოჯახს, მთელ საქართველოს შეეხო. ძალიან მოკლე მონაკვეთში დაიღუპა ყველაზე მეტი ქართველი. გენშტაბის გადაწყვეტილებებს შეეწირა ეს ხალხი. დიდი ხნის განმავლობაში საბჭოთა პერიოდში უყურებდით ამ ძალიან დავარცხნილ, გათლილ საბჭოთა ფილმებს, რომ აბსოლუტურად ყველა საბჭოთა ჯარისკაცები ყველანი იყვნენ და გენერლები და მაიორები ყველაფერს აკეთებდნენ სწორად, მაგრამ რეალურად ესე არ იყო. სცენარს რეალურად ვწერდით, რეალურ ამბებზე არის აგებული, მაგრამ ეს არ არის სულ, ვთქვათ, ვერ ვიტყვით, რომ დოკუმენტური, ვთქვათ, ეს ფიქშენია. ამ პროექტს იღებს GDS-ი, GDS Production-ი, ეს არის ზუსტად იგივე ხალხის წამოწყება, ვინც გააკეთა ტიფლისის პირველი სეზონიც და მეორე სეზონს ვინც აკეთებს. უცნაური არის ის, რომ ერთ ჯგუფს უწევს ორი პროექტის პარალელურად კეთება. რა თქმა უნდა, ეს ძალიან რთულია, მაგრამ სურვილი საქმის კეთების, სურვილი ახლის შექმნის გვაძლევს იმის ძალას, რომ ეს ყველაფერი შევძლოთ ძალიან მოკლე ვადებში. მთელი ზაფხული არ ვჩერდებით და ვმუშაობთ, რომ ქართულ მაყურებელს ახალი სეზონიდან შევთავაზოთ ძალიან ბევრი საინტერესო პროდუქტი. წავიდა! Прикрывайте вперед! Давай, давай! Офигительно! იყო ესე ხო, ესე ხო, ხო ესე ვარ. არ. ბიჭებო, ეხლა აფეთქება არ იქნება, პროსტა რეპეტიციებია. პირველი, მეორე დავიძახებ და აფეთქდა, დაიძრა! პირველი აფეთქდა. მოკვდა პირველი! მეორე! მესამე! მეოთხე! ვა! დაუტრიალდა, ეს წამოვიდა! მერე მეორე პუშკა წამოვიდა! მიდი, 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 მიდი! თავში მოხვდა, მოხვდა თავში! წამოვიდა! წამოვიდა, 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 ჩაჯდა! ორი გასროლა რადგან წავიდა? აი! საქართველოში მსგავსი ფილმი, საქართველოში საბჭოთა კავშირშიც მსგავსი ფილმი არ გადაღებულა საბჭოთა კავშირის პერიოდში, იმიტომ რომ აბსოლუტურად ყველა ფილმი იყო, რომ ანტაგონისტი იქ იყო გერმანელი, პროტაგონისტი იყო საბჭოთა ჯარისკაცი. აქ ანტაგონისტიც და პროტაგონისტიც არის საბჭოთა ჯარისკაცები არიან. აქეთ, მე ამათ მივყვები და უკან რო წამოვა, რო დაინახავთ, ისროლეთ რა, ოღონდ გამოიზოგეთ. რო გადმოვალ თქვენზე, თქვენი სიფათები ფიქსირდება, აქ არის ვზრივი და გავედით, დაიძახეთ და შენც ხელით ანიშნებ, ოღონდ ძალიან ჩქარა და გადადიხართ იქით. აი წავიდა! პრობლემებია, ასე ვთქვათ, უბაზობა, შეიძლება და დავარქვათ ამ ყველაფერს. აღარ არსებობს კინოსტუდია, ფაქტიურად. კინოსტუდიაში არ არსებობს რეკვიზიტი, არ არსებობს კოსტიუმი, არ არსებობენ სტუდიები საქართველოში, რომელიც მოგამარაგებს, ეს იქნება რეკვიზიტი თუ ეს იქნება არ არსებობს სპეციალური სახელოსნოები, სადაც იქმნება კინორეკვიზიტი და ყველაფრის კეთება გვიწევს ჩვენ, ანუ ჩვენ კომპანიას. მაგრამ ვფიქრობ, რომ საინტერესო მიმართულებით ვითარდება GDS-ი, იმიტომ რომ ძალიან ბევრ რგოლში იღებს გამოცდილებას აი ამ ყველაფრის უქონლობიდან გამომდინარე და შეგვიძლია თავისუფლად ვთქვათ ეხლა, რომ GDS გააჩნია თავისი სამკერვალოც, თავისი საამქროც, ერთი არ გაგვაჩნია მიწა, სადაც გვექნება რაღაც ცხენების თავლა და ცხოველები გვეყოლება, თორემ დანარჩენი ყველაფერი იწარმოება GDS-ში და GDS-ის კონტროლს ქვეშ ასევე სხვადასხვა სტუდიებს თუ სახელოსნოებსაც ვასაქმებთ და ვთანამშრომლობთ, რაც ასევე მათაც ანვითარებთ და მათთვისაც ძალიან კარგია. თქვენი ოთხეული ეხლა წამოვიდეთ ერთმანეთს კადრი. მოემზადე! ჩავჯექით! ერთი, ორი! წავიდა! ანუ მოლოდინი ის მაქვს, რომ კარგი სერიალი გამოვა, მოკლედ. პირველი ნაბიჯები ამის საფუძველს იძლევა. სტოპ! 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 დემონტაჟ! მივიღო, ხო? დემონტაჟი!.